რუსთავში ფონდმა საქმიანი და წარმატებული ქალები ინკლუზიური განათლებისთვის საინიციატივო ჯგუფი დააფუძნა, რომელშიც ქალაქში მოღვაწე წარმატებული მანდილოსნები გაერთიანდნენ. პირველი საქველმოქმედო საღამო დავით თათოშვილის დასახმარებლად გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებმა მიიღეს. ფონდის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საჭიროების შემთხვევაში სხვადასხვა სახის დახმარებას გაუწევს. საქველმოქმედო ფონდის საინფორმაციო მხარდამჭერი ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანია. Გვინდოდა რუსთაველი ქალბატონებით შემოგვერთებოდნენ. დღეს, საკმაოდ მცირე მასშტაბით, მაგრამ მაინც შემოგვერთნენ ქალბატონები და რა თქმა უნდა ეს არის ყველაფერი ქველმოქმედებისთვის. Ანუ ჩვენ ვეხმარებით ყველანი ერთად, როგორც შეგვიძლია, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს. 2015 წლის ბიუჯეტში სოციალური პროგრამები არის პრიორიტეტული, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არ არის საკმარისი და მსგავსი ფონდები ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, ეხმარებიან ვერ გაჭირებულ ადამიანს. დიდი მადლობა ამ ფონდის დაფუძნებლებისთვის და მე მინდა რომ ყველა ადამიანი ხარში ამოუდგეთ. ვეცალმები ყველა ესეთი ფონდის დაფუძნებას, იმიტომ რომ ერთი ადამიანი ვერა შევძლებთ. 100, 1000 ერთად რომ შევიკრიბებით, თითოეული მარცვალი თითოეულმა რომ ჩავდოთ, ძალიან ბევრ სიცოცხლეს გადავარჩენთ და დავეხმარებით.